ეხლა კარგად დააკვირდეთ. თუ რაიმე უცნაური და სასაცილოს დაინახავთ, მაშინ თქვენ მიხვდით, ეს არის უცნაური და ძალიან სასაცილო ადგილები კინოებში. კაი, მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ ზოოტოპიით. პირველი შეცდომა. ნახეთ როგორ შორს არის და წამიერად. როგორ ახლოს მივიდა. რამეს ხო არ ეტყვი ძმაო. You kiss me tomorrow, I bite your face off. ეი. მეორე დღე. დრო დავაფიქსირეთ. გადის დრო, სანამ ეს გაცხელდება. და რეკავენ მშობლები. დრო ისევ იგივეა. აქ არ ჩანს. ლაპარაკი დაამთავრეს და Bye-bye. 44 წუთი? ეგ როგორ? წამების წინ არ იყო? 40. დაგღალე უკვე ხო? როდესაც ფლეში კრიფავს T HD03. სად დააჭერს H. H დასვა სადღაც აი აქ. H მანდ არ არის. H D03. D. სადაა აქ D? D აქაა, აქ კი არა. 0 0. D ნაცვალე რა. თეთრი დათვების ლიმუზინში. 8:35. არა და უკვე ღამეა. კამერები აჩვენებენ, რომ აი ეგ, როდესაც ესე იგი გადავარდნენ, აი, როდესაც გადავარდნენ, იყო ეს დრო. უკვე 3 საათი გავიდა? იმის შემდეგ რაც თეთრი დათვებიდან გამოვიდნენ. თუ? კიდევ ერთი შეცდომა. დააკვირდით. ყველგან წითელია. წითელი, ანუ ყველა ჩაკეტილია. და ვიღაც შემოდის. ამ დროს ერთ-ერთი გაიხსნა. დიახ, მეგობრებო. მწვანე თანთია და აქ იმალებიან. მაგია? და ოცემ რეკავს მშობლები. რეკავენ მშობლები. არის 8:39. და როგორც ვნახე, როდესაც იმ პანტერას გაიქცნენ, იყო 11 საათი. ეხლა 8 არის? რა მოხდა? უი ხო, ეს არის ჩემი ქიდი, პოპი. თუ გინდათ რომ მასზეც გადავიღო ვიდეო, რა თქმა უნდა კომენტარებში დაწერეთ. და ამით ვამთავრებთ. Flash, flash, 100-yard dash. გინდათ ტელეფონში გქონდეთ Minecraft-ის 1.14 ვერსია. გინდათ გყავდეთ თქვენ მხარეზე საყვარელი თუთიყვერში. თქვენ თქვენით აერჩიეთ ეს თუთიყვერში. გინდათ აი ესეთი ვრცელი ლამაზი სამყარო, სადაც რაც გინდათ იმას გააკეთებთ. მაშინ გადადით აღწერაში. იქ იქნება 1.14 ვერსიის ლინკი. სამწუხაროდ 1.16-ის ვერა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მჭირდება ეს მოსაპოვებლად და არ ვიცი, ყველა ტელეფონზე გაჩავს თუ არა. ამიტომაც გადადით აღწერაში, გაიკეთეთ საკუთარი აი ეს სკინი და გაიხალისებთ. ფიქსიკები. გასქურა. ვაკვირდებით საათს. პირველი ხდება. კექსი გაკეთდა. იგივე დროა. ეს რა ხდება ძიმძიმიჩ? ბიჭმა ლამის გაათავა ეს საჭმელი მთლიანად. საათი კიდე ისევ პირველი ხდება. საათი გასაკეთებელი გაქვს, ე? დავაკვირდეთ დროს. პირველია. სამ წუთში უკვე 12 საათია. მაჯიკ. აგე ფიქსიკები კარატასთან არიან. წამებში კიდე ისინი ხალისის შუაში არიან. არ და არ ჩანს რო გამოიქცნენ არა? ა? ა? ერთ-ერთ სერიაში. 5 აკლია 9-ს. და უცებ გახდა 9. ეს როგორ შეიძლება? შოკოლადი. Შოკოლად. დააკვირდით, სად დარბის ნოლიკი. მწვანე, ნარინჯისფერი, იასამნისფერი და იმ წამსვე მწვანე, წითელი, მწვანე, წითელი, მწვანე, წითელი. ეს რა არის? ნოლიკ. ჯერ კიდე დავაცადოთ. მეორე წამს იასამნისფერი, ყვითელი, მწვანე, ლურჯი, იასამნისფერი. ასევე დავაკვირდეთ აი ამას. დავაკვირდეთ. და უცებ ნოლიკის უკან ჩნდება ვარსკვლავი, სხვა ფერები და ასევე. სად წავიდა მთელი აქ ფუცლები? რატო არის აქ იასამნისფერი? ჰა? ვინ მიპასუხებს? და მოდი დავამთავრეთ ფიქსიკები, გადავიდეთ კინო ფორსაჟი. ფორსაჟი 4. ბრაიანი გზიდან გადაუხვია და ხედავთ სად გადის. თუ დააკვირდებოდით და ინახავდით ველოს, რომელიც გაჩერდა. ვაკირდებით შემდეგ მომენტებს. მანქანა გადის. მანქანა გამოძრუა. ველოსიპედისტი არ ჩანს. ხოლო წამებში არც ხალხი აღარ ჩანს. ვნახოთ კიდევ ერთხელ. ხალხი აღარ არის. სად გაქრა ბრაიან? ფორსაჟი 6. ისევ ბრაიანი ცდილობს დაეჯახოს Range Rover-ს. Range Rover-ი უხვევს და გამოჩნდა. To be continued. დუმ დუგრდუმ დუმ დუმ დუგრდუმ. ბრაიანის BMW ტრიალდება. იგინება და ვაკვირდებით რას? დაინახეთ. ავარდა ჰაერში. იგინება და ვუყურებთ. აი თავი, ანუ კრიშა. ტრიალდება და ბორბლებზე დგება. უცებ მომდევნო კადრში ჩანს, რომ ის გვერდზეა. არ და აი ესე დადგა. საწყალია მხუთში. უძნელი ქალი. ფორსაჟი 8. ეს ესაა ამოძვრება ჩვენი წყალქვეშა ნავი. ჰაერში ორი მანქანა. წინ ერთი. სამი მანქანა. წინ არაფერი. ოთხი მანქანა ჰაერში. ძირს ჰაერში, ჰაერში, ჰაერში. აქეთ დამტკიცებელი საბუთი. დააკვირდით. მიწაზეა და ახალი ავარდნილია. ერთი მანქანა ჰაერში, მეორე მანქანა ჰაერში, მესამე ამით ჰაერში. მომდევნო კადრში ჩანს როგორ ამოხეთქა ამ წამს. ეს მანქანა უკვე ჰაერში აფრინდა. არდა ჯერ უკანა ნაწილი აფრინდება და მერე გავაგრძელეთ. სადაა მანქანის კუზა? ეს ხო მანქანა? სადაა? ის კიდე როგორც გვახსოვს, უნდა დავარდნილიყო კრიშით, არა? ამით ჩვენ ვამთავრებთ მეგობრებო. თუ მოგეწონათ დალაიქეთ რა თქმა უნდა, კომენტარებში დაწერეთ თუ გინდათ ამის მომდევნო ნაწილიც გამოვუშვა და ასევე რა კინოებზე გავაკეთო. ისიც დაწერეთ თან. მე კი დაგემშვიდობებით. ნახვამდის!